თქვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები ჟურნალისტი დანელიასთან ერთად ეთერშია ყოველ სამშაბათს 3-დან 4 საათამდე. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი შეიძლება იყოს სესხები, განსაკუთრებით პრობლემური სესხები, რა განაკვეთზე მუშაობს ქართული ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, როგორია მათი ამოღების მექანიზმი, რა უფლება გვაქვს ჩვენ, როდესაც ვიღებთ სესხს, როგორ დავიცვათ თავი აი ამ ბანკებისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემოტევებისგან, ოღონდ თან გვინდა ისე არ გაიგოთ, რომ მაინდა-მაინც ყველაფერი შეიძლება იყოს ცუდად, უბრალოდ ეს ის შემთხვევებია, როდესაც ჩვენ აღარ ვართ გადახდის უნარიანები და წარმოიშვება პრობლემები. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ საადვოკატო ბიურო OK&CG-ის ადვოკატი დავით მუმლაძე, რომელიც ამავდროულად არის მისი დირექტორი. დიდი მადლობა ბატონ დავით, თქვენ ბრძანდებით ძალიან კვალიფიციური ადვოკატი, განსაკუთრებით ამ საკითხთან დაკავშირებით და მოკლედ დავიწყოთ სესხები. რა უნდა გვახსოვდეს მაშინ, როდესაც ჩვენ ფულს ვიღებთ და კიდევ მინდა ერთი ძალიან პატარა რამ შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელს, ძალიან ცუდად ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნაში, რომელიც მან ევროკავშირს გაუგზავნა, ძალიან ცუდ მანიშნებელზე ვართ გასულები, იმიტომ რომ საქართველოში თითქმის არ არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია აიღოს სესხი და არ ქონდეს სესხი. ანუ საქართველოს მოსახლეობის თითქმის 95% ჩართულია სასესხო ხელშეკრულებებით მიბმულია ბანკებზე, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და რასაკვირველი არ არის კარგი. რა უნდა გვახსოვდეს მაშინ, როდესაც ვიღებთ სესხს, ბატონო? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს. ერთ-ერთი აქტუალური საკითხი, რა თქმა უნდა, არის ეს საკითხი, რომელსაც დღევანდელი გადაცემის ფარგლებში განვიხილავთ. სასესხო ურთიერთობების სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ალბათ გამსესხებლებისთვის და საკრედიტო დაწესებულებისთვის საბედნიეროდ, თუმცა მოქალაქეებისათვის სამწუხაროდ არის გავრცელებული მასობრივად, ასე რომ ვთქვათ და ნამდვილად არ არსებობს ალბათ ოჯახი, რომელსაც შეიძლება სესხი არ ქონდეს საბანკო დაწესებულებიდან ერთ-ერთ წევრს მაინც ყველა წევს თუ არა. პენსიონერებსაც კი, რომელსაც აი გაუგონარი პროცენტით აძლევენ აი ამ კრედიტს და აი საოცარია პირდაპირ ეს მოწყვლადი ჯგუფი სოციალურად როგორ შეიძლება რომ აი ეს დაბეგროს რომელიმე ბანკმა, თუმცა თუ გინდა რომ აიღო, რისკი არის ძალიან დიდიო, ეუბნებიან მოხუცებულებს, იმიტომ რომ თქვენი ასაკიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ აღარ მუშაობთ და აღარ ხართ ვარგისიო, პირდაპირ შეახსენებენ, რომ საზოგადოების ძალიან მოწყვლადი ჯგუფი ხართო და ეს ცოტა დისკრიმინაციას გავს. რა თქმა უნდა, კი ბატონო, დისკრიმინაციულია, ნამდვილად დაგეთანხმებით ამ ნაწილში. რაც შეეხება იმას, რომ რამ განაპირობა ზოგადად ქვეყანაში ეს ვითარება, ეს ძირითადად შეიძლება ესე რომ ვთქვათ, ბრალეულობა გამოხატოს იმ თვალსაზრისით, რომ სესხების გაცემა რიგ შემთხვევაში ხდება ადამიანებზე, რომლებიც რეალურად არ არიან გადახდის უნარიანები, ესე რომ ვთქვათ, მათ არ ძალუც, ესე რომ ვთქვათ, გადახდა და ეს რიგ შემთხვევებში ძალიან კარგად არის ხოლმე ცნობილი სესხის გამგცემი ორგანიზაციებისათვის, ეს ძირითადად ხდება ხოლმე, ესე რომ ვთქვათ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მხრიდან, ონლაინ სესხების ნაწილში, ესე რომ ვთქვათ, როდესაც ფაქტობრივად ამ ორი პროფილით მომუშავე ორგანიზაციების მხრიდან სესხების ამღები პირები არიან, სწორედ ის პირები, რომლებმაც ესე რომ ვთქვათ, საბანკო დაწესებულებიდან სესხი ვერ მიიღეს. როგორც წესი, საბანკო დაწესებულებები უფრო ფრთხილობენ სესხის გაცემის დროს, ისინი რა თქმა უნდა ამოწმებენ ფაქტობრივად ყველა შემთხვევაში მათ გადახდის უნარიანობას, მათ შემოსავლებს და მხოლოდ ამის გათვალისწინებით განსაზღვრავენ, რამდენად შეიძლება კონკრეტულ პირზე განხორციელდეს სესხის გაცემა, ასე რა თქმა უნდა ხდება ამ სესხებლის, ესე რომ ვთქვათ, გადამოწმება კრედიტიფო საქართველოში ეგრეთ წოდებული შავისის კი ბატონო არის თუ არა რეგისტრირებული და ამ დაგვარი დაბრკოლება თუ კი არსებობს როგორც წესი ბანკები არ გაცემენ სესხებს განსხვავებული მოცემულობა ამ თვალსაზრისით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში და ორგანიზაციებში რომლებიც ონლაინ რეჟიმში გაცემენ სესხებს ეს არიან ისეთ ძირითადად ეს ორგანიზაციები არიან რომლებიც ამ ნაწერს ამ ფაქტორებს არ უყურებენ და სწორედ მათი ძირითადი მომხმარებლები არიან ის პირები, რომლებმაც ვერ აიღეს სესხი საბანკო დაწესებულებიდან. ბატონო, ცოტა სტატისტიკა რო გავაკეთოთ, აღმოჩნდა, რომ შავისის სუბიექტი დღეს არის უამრავი ადამიანი. ასე დაახლოებით 70% ადამიანს მაინც ერთი გადაცდომა, ერთი დაგვიანება, ერთი გადაუხდელი თუნდაც 50 ლარიანი სესხი, თუ დარჩენილი 50 ლარი აქვს. ნებსით თუ უნებლიეთ ერთ 2 საათიან დაგვიანებაზეც კი ადამიანი შეიძლებოდა მოხვდარიყო შავსიაში. რა მექანიზმი
მექანიზმით შეიძლება ეს შავი სია გასუფთავდეს, ან შეჯერებულები არიან თუ არა ბანკები რას აკეთებენ, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ერთი წლის განმავლობაში ქონდა ძალიან ცუდი სიტუაცია, ვთქვათ, სამსახურში დარკარგა სამსახური, მაგრამ შემდეგ იპოვნა ეს სამსახური და არ შეიძლება რომ ის აწდამარადის და უკუნისამდე იყოს გაშავებული, ხო? და არ შეიძლება რომ ამხელა პროცენტიანი მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ძალიან კარგად გრძნობდნენ თავს, იმიტომ რომ არსებობს უბრალოდაც შავი სია და არის კიდევ ასეთი რამ, რომ ძალიან ძლიერ ქართულ ბანკებს აქვთ კიდევ თავისი მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც ზუსტადაც იმით სარგებლობენ, რომ ამდენი ადამიანი არის შავ სიაში. როგორია ეს პოლიტიკა? კი ბატონო, რაც შეეხება შავი სიის ფაქტორს, დაგეთანხმებით იმ ნაწილში, რომ ადამიანი, რომელიც ერთხელ მოხვდება, ესე რომ ვთქვათ, ამ სიაში, არ ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მთელი ცხოვრება, ასე ვთქვათ, უნდა იყოს შეფასებული იმ დაგვარად, რომ ეს არის პრობლემური სესხებელი და მასე არ შეიძლება სესხი გაიცეს, ეს ბანკიერი პრაქტიკაა, ასე რომ ვთქვათ, რეგისტრაციის მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში, როდესაც პირი სესხის აღების სურვილი პირი ვერ ახდენს სამოქმედო სესხის აღებას, შემდგომში შეძულებულია მიმართოს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და ეს ნამდვილად მათ წესგურზე ასხავს წყალს. რეგულაციაც ვადებთან დაკავშირებით არის განსაზღვრული, ასე რომ ვთქვათ, ანუ შავ სიაში მოხვედრის შემთხვევაში სამწუხაროდ 5 წლის განმავლობაში ჩვენი მონაცემი ფიქსირდება ამ სიაში და ეს ვფიქრობ, რომ არის საკმაოდ გრძელვადიანი პერიოდი, ამიტომ 6-ის ბატონ დავით მე რამდენადაც ვიცი, ჩემი პრაქტიკით, იმიტომ რომ მინდოდა სესხის აღება და მითხრეს, რომ 6 წლის განმავლობაში იქნები შავ სიაშია. კი ბატონო, 5 წლიანი რეგულაცია გვაქვს ამასთან დაკავშირებით, შეიძლება ვინმე მოკლედ, ან იმ დროს არსებულ რეგულაციით, ან არასწორად, თუმცა მოკლედ 5 თუ 6 წელია პირობითად რა ვიღოთ, რა თქმა უნდა, ეს ვადა არ არის გონივრულობაში თან შესაბამისობაში, ვინაიდან სესხის გაცემისას 6 წელი ამ ხნის განმავლობაში ადამიანებს მოყავთ ცოლი, შორდებიან, უჩნდებათ შვილები, ზოგშვილიშვილები 6 წელი არის საკმაოდ დიდი მონაკვეთი ადამიანს. სესხის გაცემისას, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი უნდა იყოს გადახდის უნარიანობის ფაქტი და არა ეს ადამიანი იქნება თუ არა ამ სიაში რეგისტრირებული, ვინაიდან აქვს თუ არა სახელმწიფოს ჩაერიოს ამ რეგულაციაში უფლება, თუ ეს იქნება მაგალითად კერძო სექტორში ჩაარევის მცდელობა, ხო შეიძლება რომ სახელმწიფო დააწესოს, თქვათ, რაღაცა კანონმდებლობა, რაღაც გონივრული ვადა ამ შავ სიასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ინიციატივა, რა თქმა უნდა, შეიძლება არსებობდეს, არა მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან, არამედ საზოგადოების მხრიდანაც მათ შორის ეროვნული ბანკის მხრიდანაც მოხდეს გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, ჯერჯერობით არაფერი, ხო? ინიციატივების დაყენება, თუმცა ამ ნაწილთან მიმართებაში სიმართლე რო გითხრათ, რაიმე სახის ინიციატივა არ გამოუჩენია. კი ბატონო, არავის, არც სახელმწიფოს, არც მათ შორის ეროვნულ ბანკს ყოველ შემთხვევაში და არ დღესდღეობით სიტუაცია არის ისე იმ ფორმატში, რა ფორმატშიც თავდაპირველად იქნა მიღებული. ბატონ დავით, 6 წლის განმავლობაში ვირიცხებით შავ სიაში და ჩვენ ვართ აბსოლუტურად უკრედიტოდ დარჩენილი და არანაირ ფინანსებზე ხელი არ მიგვიწვდება, რაც შეეხება კრედიტს, ხო? მაგრამ 3 წლის განმავლობაში მათ აქვთ მოთხოვნის უფლება, მე რამდენადაც ვიცი. და მომავალი 3 წელიწადი აღარ აქვთ მოთხოვნის უფლება? დიახ, ესე რომ ვთქვათ, ეს ამ ნაწილთან მიმართებაში შეუსაბამოა სესხის ხანდაზმულობის ვადას თუ გავითვალისწინებთ ჩვენ და შემდგომში ამ კრედიტ ინფო საქართველოში რეგისტრაციის პერიოდს, ანუ ესენი ერთმანეთთან არის შეუთავსებელი, ვინაიდან კანონმდებლობა აწესებს 3 წლიან ხანდაზმულობის ვადას, ანუ თუ ჩვენ გქონდა სესხის გადახდის ვალდებულება პირობითად ავიღოთ 2015 წლის პირობითად დეკემბრის ბოლომდე, ასეთ შემთხვევაში, ანუ ეს 3 წლიანი ხანდაზმულობა ამოიწურება 2018 წლის დეკემბრის თვეში და შესაბამისად ეს უფლება ქარწყლდება, ანუ ჩვენ თუ დავაყენებთ იმ საკითხს, რომ ხანდაზმულია ეს სესხი და ამის გათვალისწინებით ჩვენ აღარ გვაქვს ვალდებულება სესხი არ გადავიხადოთ, ასეთ შემთხვევაში სესხი დაექვემდებარება განულებას და სასამართლო ასეთი მოთხოვნის დაყენების შემთხვევაში თანხას არ დაგვაკისრებს. შესაბამისად ანუ თავისუფლება ჩვენ თუ სადღაც 1000 ლარი კიდევ ვერ გადავიხადეთ და 3 წლის განმავლობაში ჩვენ არ გქონდა ამის არანაირი სახს არ გქონდა რაღაც კერძო ანგარიშები ან სამსახური, ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია მივმართოთ სასამართლოს იმ განცხადებით აღარ არის აქ საჭირო ბანკი იყოს მეორე მხარე. მოდი განვავრცოთ ეს საკითხი, ესე რომ ვთქვათ, უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მსმენელებისთვის.
დავის პირობებში, ანუ მიუხედავად იმისა, რომ სესხი არის ხანდაზმული, ფორმალური დავისთვის ეს ხელშემშლელი ფაქტორი ნამდვილად არ არის, ანუ კრედიტორ შეუძლია სასამართლოში წარადგინოს სარჩელი და მიუხედავად იმისა, რომ ეს პერიოდი გასულია, მოითხოვოს მოვალეზე თანხის დაკისრება. აქ უკვე ჩვენზე გადმოდის, ანუ მოვალეზე გადმოდის, ესე რომ ვთქვათ, უფლებამოსილება ამ ნაწილში მიუთითოს სესხის ხანდაზმულობაზე. ანუ თუ კი მოვალე არ მიუთითებს სასამართლოში სესხის ხანდაზმულებაზე, სასამართლო არ არის უფლებამოსილი სესხი ჩათვალოს ხანდაზმულად. და ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც ეს გარემოება არ იციან მოქალაქეებმა და მათ შორის მიუხედავად იმისა, რომ სესხი არის ხანდაზმული, მოკლედ მაინც ახდენენ გადახდა სასამართლოში არ აყენებენ საკითხს ხანდაზმულობასთან დაკავშირებით და შესაბამისად მოკლედ შედეგი არის მათთვის ნეგატიური, სასამართლო ახდენს მათთვის ანუ ამ ხანდაზმული სესხის მიუხედავად თანხის დაკისრებას. აქ ანუ ერთია რომ შეიძლება მიმართოს საკრედიტო დაწესებულებამ და ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ პოზიცია და მეორე რა თქმა უნდა ჩვენც გავძლევს კანონმდებლობა შესაძლებლობას თუ გავიდა სამწლიანი ხანდაზმულობის ვადა და ეს სესხი მაინც არის აქტიური, ანუ საკრედიტო დაწესებულებაში ჩვენ შეგვიძლია სასამართლოს მეშვეობით მოვითხოვოთ ამ სესხის მაგრამ შავი ზიდან ამ 3 წლის შემდეგაც კი არ ამოვდივართ. ვერ ამოვდივართ, კი ბატონო, ვერ ამოვდივართ, იმიტომ რომ ის პერიოდი რაც არის მითითებული, ანუ რეგულაციების შესაბამისად თუ არ გავიდა ის პერიოდი არ ხდება ამ სიდან ამოღება, ამიტომ შესაბამისობაში მოყვანა სწორედ გულისხმობს იმას, რომ ყველა ფაქტორი უნდა იქნეს გათვალისწინებული და ამის შემდგომში უნდა მომხდარიყო სავშიაში რეგისტრაციის პერიოდის განსაზღვრა, ანუ თუ ჩვენ ერთ შემთხვევაში შეგვიძლია სესხი გავანულოთ 3 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ განულებულ სესხთან მიმართებაშიც ვიმყოფებოდეთ სიტყვაზე კრედიტინფო საქართველოში ამ ეგრეთ წოდებულ შავსიაში რეგისტრირებული გაცილებით მეტი ხნის განმავლობაში. თუმცა ესე რომ ვთქვათ, ლოგიკა მდგომარეობს იმაში, რომ ანუ ადამიანმა თუ გარკვეულ პერიოდში ვერ მოახდინა ესე რომ ვთქვათ, ვალდებულების როულად შესრულება, ანუ გარკვეული პერიოდი, ანუ იმისათვის, რომ ბანკებმა მეტი ალბათობით დააზღვიონ თავისი რისკები, ალბათ სწორედ ესე რომ ვთქვათ, რეგისტრაცია ძირითად შემთხვევაში ემსახურება ბანკის და საკრედიტო დაწესებულების ინტერესებს. ბატონ დავით, არის ხოლმე ასეთი შემთხვევები და მე ძალიან კარგად მინდა რომ აუხსნათ ჩვენს რადიო მსმენელს და მაყურებელს ინტერნეტ გვერდზე, როგორ შეიძლება თავი დავიცვათ მაგალითად იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ავიღეთ 1000 ლარი, ვიხადეთ გარკვეული დროის განმავლობაში რაღაცა პროცენტი, ნახევარწელი ვთქვათ ვიხადეთ, ანუ უკვე 500 ლარი გასტუმრებული გვაქვს და ამის შემდეგ შეგვექმნა პრობლემა. ბანკი გვაკისრებს პროცენტის და კიდევ იმის რაღაცა პირგასამტეხლოებს, ვერ გეტყვით რას და ეს 1000 ლარი რომლიდანაც უკვე 500 გასტუმრებული გვაქვს, უკვე ხდება 10000 ლარიანი რაღაცნაირად და ვერანაირ ლოგიკას რო ვერ ექვემდებარება იმდენ პროცენტიანი მოკლედ სესხი. და შეიძლება თუ არა ამ დროს ჩვენ მივმართოთ სასამართლოს და როგორ შეიძლება რომ დავიცვათ თავი. დიახ, შეიძლება კი აუცილებლად უნდა ვიმართოთ ასეთ შემთხვევაში. თუმცა არ აწყობს ეს არც ერთ ბანკს და ძალიან უნდათ რომ ისე მოგელაპარაკოთ რაღაცნაირად. კი ბატონო. და რატო არ აწყობს და რატო გვაწყობს ჩვენ? კი ბატონო, ვისაუბროთ, ვცდები რომ დეტალურად მოეხსენოთ აღნიშნულ თაობაზე. ეს პრობლემები ძირითადად უფრო ეხება ონლაინ სესხების ნაწილს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. აქ უფრო ხშირია შემთხვევები, როდესაც გამოტანილ ძირთანხას 10ჯერ და რიგ შემთხვევაში 20ჯერ აღემატება ხოლმე შემდგომში მოთხოვნილი თანხა. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ საპროცენტო განაკვეთი მათ შორის საჯარიმო სანქციები არის შეუსაბამო მათ შორის კანონმდებლობასთან და რიგ შემთხვევაში ხელშეკრულებაში მითითებულია ის საპროცენტო განაკვეთი, რომელიც დაუშვებელია კანონმდებლობით იქნება ესე რომ ვთქვათ, გათვალისწინებული საპროცენტო განაკვეთად. მათ შორის ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც საბანკო დაწესებულებები ცდილობენ ძირითადად მოლაპარაკების ფორმატში მოახდინონ ესე რომ ვთქვათ, აღნიშნული თანხების ამოღება, ვინაიდან მათ კარგად იციან, რომ სასამართლოში დავის პირობებში ნამდვილად არ მოხდება ამოდენობით მოპასუხეებზე, ანუ სესხებლებზე თანხის დაკისრება. ვინაიდან მათაც ძალიან კარგად იციან, რომ ამოდენობით მათ შორის საპროცენტო განაკვეთი, მათ შორის პირგასამტეხლო არის შეუსაბამო. ამიტომ როდესაც მიმდინარეობს რაიმე სახის წარმოება მოვალის მიმართ, აუცილებელია მოვალე ჩართული იყოს აქტიურად ამ პროცესში. როდესაც მიუვა სარჩელი ან რაიმე წერილობით შეტყობინება, აუცილებლად უნდა მოახდინოს რეაგირება, ვინაიდან მათი მხრიდან რეაგირების არ მოხდენა იწვევს იმას, რომ რამდენადაც სწორი ან არასწორი შეიძლება იყოს კრედიტორის ესე რომ ვთქვათ მოთხოვნა, სასამართლო მაინც ახდენს ხოლმე
ესეთი სარჩელის დაკმაყოფილებას, ანუ თუ მოვალე არ აფიქსირებს პოზიციას, ეს კანონმდებლობით ითვლება ის, რომ მას ინტერესი არ გააჩნია ამ დავასთან მიმართებაში და ის ეთანხმება ესე რომ ვთქვა ტერიტორიის მოთხოვნას. ყველა ვარიანტი უნდა გამოვცხადდეთ, თუ უნდა გამოვცხადეთ, ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც ადამიანებს აქ თუ ისეთი შთაბეჭდილება, რომ თუ კი არ ჩაიბარებენ წერილ სასამართლოდან აღსრულების ეროვნულ დაიმალებიან, კი ბატონო. რა მექანიზმებია ბატონ დათო, თუ არ აღმოჩნდა ადამიანი, ვთქვათ, მოდით მეორე მხარის ინტერესის დავიცვათ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება სამართლიანად ედავება ვიღაცას, ხო? ვთქვათ, გაასესხა ადამიანმა ფული და ეძებს მეორე ადამიანს სად არის, არ იცის. თუ არ ჩაიბარა წერილი, მხოლოდ წერილი არის ერთადერთი ფორმა, რომელიც ვთქვათ გეუბნება რომ მე შენ არ უნდა გამოცხადდე? კი ბატონო, მოდი დავიწყოთ ამგვარად. თავდაპირველად საკრედიტო დაწესებულება უფლებამოსილია დავის დაწყებამდე თავად უახდინოს წერილობით შეტყობინების გაგზავნა. დიახ. ბატონ დავით, მობილურით გვიკავშირდებიან და მოდით უპასუხოთ, გისმენთ? გამარჯობა. ძალიან დიდი ბოდიში ის სამაინტერესებს, რამდენად ხდება რაიმე ტიპის რეგულაცია სალომბარდე სესხებზე, ოქროს ლომბარდი როცა აიტრო, იმათაც ძალიან მაღალი პროცენტები აქვს ჯარიმები ხოლმე ამ შემთხვევაში. მადლობა. კი ბატონო, მაგრამ ქალბატონო ვერ დაგეთანხმებით, მე მგონია რომ ყველაზე დაბალი პროცენტი არის 1% არის ოქროს სესხზე და ამაზე დაბალი პროცენტი მე მგონი ბანკში არ არის არც ერთში, ნუ არაფერს ვიტყვი მიკროსაფინანსებს. საპროცენტო განაკვეთა მიმართებაში ცდილობენ რომ შესაბამისობაში იყოს ხოლმე სალომბარდე დაწესებულებები, თუმცა საჯარიმო სანქციები აქაც იდენტურია. უზარმაზარი ერთი დღის დაგვიანებისთვის, ნუ იმხელა საჯარიმო სანქციები არ წარმოუდგენელი. დაახლოებით არის ხოლმე 0.5%-დან 1%-მდე ყოველ ვადაგადაცელებულ დღეზე. კი ბატონო, და თუ გადავამრავლებთ ამას თვის განმავლობაში, ერთი წლის განმავლობაში საკმაოდ სოლიდური თანხა გამოდის ხოლმე, რამდენადაც დაბალი არ უნდა იყოს ძირითადი სესხის ოდენობა. რა თქმა უნდა, რეგულაციები უცელდება აქაც, რა თქმა უნდა, თუ ესე რომ არაგონიურულია საპროცენტო განაკვეთით და მათ შორის საჯარიმო სანქციები, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში სასამართლო უფლებამოსილია მოახდინოს შემცირება როგორც საპროცენტო დარეცხული პროცენტის, ასევე დარეცხული ჯარიმების. კი ბატონო, ჩვენ საუბრობდით წერილზე, აი რა მექანიზმებია ესეთი, რომ კი ბატონო, თავდაპირველად რა თქმა უნდა შეუძლია საკრედიტო დაწესებულებას თავად უზრუნველყოს ესე რომ ვთქვა წერილობით შეტყობინების გაგზავნა დავალიანების არსებობასთან დაკავშირებით სესხებელზე, ან პირდაპირ მიმართოს სასამართლოს. თუ კი მოკლედ ვერ ჩაბარდა დაუშვეთ საკრედიტო ორგანიზაციის წერილი, ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ამას დაუშვეთ კრედიტორს წაერთვა ყველა უფლება რომ მოიძიოს და ესე რომ ვთქვათ შესაბამის პროცედურები აწარმოოს. თუ კი ვერ ახერხებს ჩაბარებას, ამის მექანიზმი არსებობს ის, რომ რა თქმა უნდა შეიტანოს არჩეული სასამართლოში, სასამართლო შემდგომში უზრუნველყოფს გაგზავნას ორჯერ აღნიშნული პირის მისამართზე და თუ კი ესე რომ ვთქვათ ორი გაგზავნის მიუხედავად შეუძლებელი აღმოჩნდება ჩაბარება სესხებელზე ამ წერილის, ამ შემთხვევაში არსებობს ესეთი საჯარო შეტყობინების ფორმა და სასამართლო თავის ოფიციალურ ვებგვერდზე ესე რომ ვთქვათ ახორციელებს განთავსებას ამ ინფორმაციის, რომ ამ ფორმით შეატყობინოს სესხებელს ანუ აღნიშნული დავის თაობაზე და თუ ამასაც არ უყვება გამოხმაურება, შემდგომში პროცედურები მიმდინარეობს ესე რომ ვთქვათ სესხებლის გარეშე. კი ბატონო, ამიტომ კიდევ ერთხელ ვუთხრათ და ვურჩიოთ ჩვენს რადიოსმენელს, რომ ნუ დაიმალებიან და აუცილებლად გამოეხმაურონ სასამართლოს, როდესაც მოუვათ მათ ამ ბანკის სესხთან დაკავშირებით სარჩელი. კიდევ ერთი მსმენელი ყავს, გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გისმენთ? გამარჯობა გენერალ. ასეთი შეკითხვა გისმენთ კარგად. როცა საჭიროა სასამართლოს ხარჯები ისე რელბულს ეხება თუ როგორ არის ეს და ჩვენ რომ პენსია წინწრებით გამოვიტანოთ 7 ლარს რომ გვაგლებენ თვეში ერთ-ერთი თუ ორ თვეზე თითოეულ თვეზე 7 აი ჩვენ რომ დავტოვოთ არ გამოვიტანოთ თქვა 6 თვე მაინც 1% მაინც არ გვიმატებენ ეს ისევ ასე არის თუ როგორ არის უბრალოდ ხალხის წინაშე როგორ ხარ შუბლით სამართლიანად მადლობა თუმცა ბატონ დავითი გახლავთ ადვოკატი ქალბატონო არ ეხება ეს თქვენი რა ვიცი ესე თქვა კალამბური თუმცა გეთანხმებით მე სრულიად არ შეიძლება ასე მოექცეს საკუთარი მოქალაქეებს და ქალბატონი ამბობს რომ თუ ჩვენ დეპოზიტი შევქმნით და პენსიას არ ვიღებთ და გვინდა რომ იყოს სადეპოზიტო თანხად თუ გვიმატებენ მაშინ რამეს
კი ბატონო, რა ნებისმიერი ესე რომ ვთქვათ ანაბარი და დეპოზიტი რა თქმა უნდა ექვემდებარება შესაბამისად გარკვეული სარგებლის დარიცხვას, ეს რა თქმა უნდა შეთანხმების საგანია უშუალოდ ფიზიკურ პირსა და ბანკს შორის და შესაბამისად ამ დაგვარი შეთანხმება იქნება და მათთვის ეს პირობები მისაღები იქნება, რა თქმა უნდა შეუძლია რომ მოკლედ ის კონკრეტული ამ პირდაპირ უნდა გახსნათ ქალბატონო სადეპოზიტო ანგარიში და ამის შემდეგ თქვენ გეტყვიან ვთქვათ რაღაცა პროგრამაში ჩართავენ. გახსნამდე კი ბატონო კიდევ რა თქმა უნდა გაიარონ კონსულტაცია ოპერატორთან. რომელ ბანკში გირჩევნიათ ამის გაკეთება? იქნება არ მოგწონთ ლიბერტიში და გინდა თქვათ სხვა ბანკში გახსნათ, ანუ გამოიტანთ თქვენს პენსიას და სხვა ბანკში შეგიძლიათ რომ სადეპოზიტო ანგარიში გახსნათ თავისი პროცენტით და შეგიძლიათ ყოველთვის შეიტანოთ გარკვეული თანხა, რასაც თქვენ იტყვით. ბატონ დავით, მე მაინტერესებს ძალიან ხელშეკრულებები. ნუ აღარ გავმეორდები იმდან წვრილად წერია იქ ყველაფერი და იმდან აზრი არ აქვს ამის წაკითხვას. ცლად საკმაოდ ცლად, რამდენიმე ფურცელი, ნუ მოკლედ და სულ მაინტერესებს ერთი რამ. როდესაც შეკამათები ბანკს ამა თუ იმ მუხლზე ან შენ გაქვს შენი პირობები ბანკთან, თუ მოგისმენს ვინმე, თუ შეეცვლის ამ ხელშეკრულებას, თუ შენი კამათი დამთავრდება იმითი, რომ უბრალოდ აღარ მოგცემენ კრედიტს. კი ბატონო. სამოქალაქო ურთიერთობის ფორმატში, როდესაც ორი მხარე გარკვეულ ურთიერთობებს ეყალებდებიან და ხელშეკრულებას დებენ, რა თქმა უნდა, ორივე მხარის ინტერესის გათვალისწინება უნდა მოხდეს და ხელშეკრულების პირობების განსაზღვრა, რა თქმა უნდა, მოხდეს ორივე მხარის მიერ განსაზღვრული პირობების შესაბამისად, რადგან ისინი შეჯერდებიან. სამწუხაროდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ის ხელშეკრულებები, რაც აქვთ ბანკებს და ეს არის სტანდარტული ხელშეკრულებები, შეიძლება ითქვას, რომ ამ ხელშეკრულებებში, სტანდარტულ პირობებში რაიმე სახის ცვლილების განხორციელება არ ხდება. ერთადერთი რაზეც შესაძლოა ჩვენ ვესაუბროთ, ესე რომ ვთქვათ, საკრედიტო დაწესებულების წარმომადგენელს, კონკრეტულად კრედიტ ოფიცერს, ეს არის საპროცენტო განაკვეთი და შეიძლება იყოს სესხის დაფარვის ვადა. რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, ფაქტობრივად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არის მიუღწეველი, ესე რომ ვთქვათ, ამ ნაწილში ჩვენი პრეტენზიების, ესე რომ ვთქვათ, გაჟღერება, იმიტომ რომ შესაძლოა ქონდეს პრეტენზია, მაგრამ ეს პრეტენზიები არის გაუვალი, ესე რომ ვთქვათ, იმის გათვალისწინებით, რომ პასუხი არის ამდაგვარი. ეს არის ჩვენი სტანდარტული პირობები, თუ თქვენთვის მისაღებია. თუ არ მოგწონთ, გაიარეთ. დაგვეთანხმოთ, რა თქმა უნდა, ეს სწორი მიდგომა არ არის. შენ კი ვერ დაეთანხმები, თუ ძალიან ესეთი დიდი ვალი არ გამოგაკ რაღაცა მილიონების ფარგლებში, მილიონერ სხვათა შორის მევალებს უფრო სხვა პირობები აქვთ ხოლმე ბანკებთან და მათი ყველა სურვილი აუცილებლად არის გათვალისწინებული. ხოლო თუ შეხარ ჩვეულებრივ მოქალაქეები მული ხელფასზე, მაშინ ტრისას ძალიან ხდება კი ბატონო საქმე. გათვალისწინება ამის და ეს ერთგვარად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ამით ნამდვილად ირღვევა მომხმარებლის უფლებები, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მოკლედ დომინანტია ამ შემთხვევაში საბანკო დაწესებულება და მასზე დამოკიდებული სესხის გაცემა არ გაცემის ფაქტი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ანუ უმძიმეს მდგომარეობაში უნდა აღმოაჩინოს სესხის აღების მსურველი პირი და მაინც და მაინც შეთავაზოს ის პირობები, რომელიც ანუ მისთვის არის ხერსაყრელი და მაქსიმალური მექანიზმებია ჩადებული იმისათვის, რომ შემდგომში, ესე რომ ვთქვათ, რაც შეიძლება მარტივი ფორმით, რაც შეიძლება მეტი ოდენობის თანხა მოიღოს სესხებისგან. ბატონ დავით, მივათეკით მე მგონი ლოგიკურად ყველაზე ძალიან საინტერესო თემას ამოღების მექანიზმები. როგორია ამოღების მექანიზმები ჩვეულებრივ ბანკებში და როგორია მიკროსაფინანსოებში და ონლაინ კრედიტის შემთხვევაში, რა მექანიზმებით სარგებლობენ ერთი თუ მეორე კომპანიები? დიახ, კი ბატონო, ეს კითხვა ორ ნაწილად უნდა დავყოთ და ისე უნდა უპასუხოთ. მოდი ავიღოთ ერთი რა არის დასაშვები კანონმდებლობით და მეორე ავიღოთ, ანუ რა ხერხს მიმართავენ ხოლმე, რა ალტერნატიულ ხერხებს მიმართავენ ხოლმე. კი ბატონო, პრაქტიკაში. კი ბატონო, აღსრულების ფორმა არსებობს, ესე რომ ვთქვათ, ნუ ერთი ბუნებრივია ეს აღსრულებას, იძულებით აღსრულებას ახორციელებს აღსრულების ეროვნული ბიურო, თუმცა ვიდრე აღსრულების ეროვნულ ბიურომდე მივალთ, მანამდე გარკვეული ფორმებია დასაცავი და არსებობს სულ 4 ფორმა, ანუ რა ფორმითაც შეუძლია საკრედიტო დაწესებულებამ აწარმოოს სესხების მიმართ საქმე, ესე რომ ვთქვათ, თანხის დაკისრებასთან დაკავშირებით და მათ შორის ეს არის დამოკიდებული ხელშეკრულებაზე, ანუ რა არის გათვალისწინებული ხელშეკრულებაში დავის ორგანოთ, ანუ ერთი რაც უცეს სტანდარტული არის ხოლმე სასამართლო ორგანო, მეორე ეს არის არბიტრაჟი, მესამე ეს არის უშუალოდ ნოტარიუსის მიერ სააღსრულებო ფურცლის გაცემა სასამართლოს გარეშე და შედარებით მარტივი მექანიზმია. მარტივი მექანიზმი,
ანუ აღარ ჭირდება ასეთ შემთხვევაში კრედიტის გამცემ სუბიექტს სასამართლო დავააწარმოს, თავად ნოტარიუსი გაცემს უკვე იმ დოკუმენტს, რომელსაც დრო იზოგება და კი ბატონო, დრო და ფული იზოგება ამ შემთხვევაში და მეოთხე საშუალება არსებობს ესეთი გამარტივებული წარმოება, რომელიც გააჩნია აღსრულების ეროვნული ბიუროს და ეს 4 წარმოება რა ფორმატშიც ესე რომ ვთქვათ, საკრედიტო დაწესებულებას, ანუ კრედიტორს გააჩნია უფლებამოსილება სესხების მიმართ აწარმოოს საქმე და მისი დასრულების შემთხვევაში, ანუ როდესაც მიიღებს თანხის დაკისრებასთან დაკავშირებით უკვე კანონიერ ძალაში შესულ დოკუმენტს, შემდგომში იწყება აღსრულების მექანიზმები აღსრულების ეროვნულ ბიუროში. ნუ ვიდრე გადავიდოდეთ ახლა რა აღონიცებს ახორციელებს აღსრულების ეროვნული ბიურო, მოდი დავიწყოთ ახლა ალტერნატიულ გზებზე, რა ხელს მიმართავენ ხოლმე ძირითადად უფრო მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ონლაინ სესხების გამცემის სუბიექტები. აქ მოკლედ თუ საბანკო დაწესებულებები ძირითად შემთხვევაში წარმოებას იწყებენ ესე რომ ვთქვათ სასამართლოში ან არბიტრაჟის მეშვეობით, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში და ონლაინ სესხების თვალსაზრისით გვაქვს განსხვავებული მოცემულობა, ვინაიდან ისინი ძირითად შემთხვევაში ცდილობენ თანხის ამოღებას ესე რომ ვთქვათ სხვა ფსიქოლოგიური ზეწოლის მეთოდებით ესე რომ ვთქვათ, ყავთ ეგრეთ წოდებული ესე რომ ვთქვათ, ალბათ ყველასთვის ცნობილი ამოღების სამსახურები, რომლებიც უკავშირდებიან სესხებლებს, მოკლედ ემუქრებიან იმით, რომ თუ კი არ გადაიხდიან ამ თანხას და უშუალოდ რაღაც განსაზღვრულ ვადაში ისინი მივლენ მათ საცხოვრებელ მისამართზე მოახდენ ავნითების დაყადაღებას, ესე რომ ვთქვათ, სახლიდან წამოღებას, შეატყობინებენ აღნიშნულ დაკავშირებით იმის ახლონათესავს და ასე შემდეგ, ანუ ბევრი სხვა ფსიქოლოგიური მექანიზმები არსებობს, ამასთან დაკავშირებით რაც დაუშვებელია, რა თქმა უნდა, ამდაგვარად არ უნდა ხურციელდებოდეს და შესაბამისად კონტროლიც უნდა იყოს გამკაცრებული, მათ მიმართ და უნდა იყოს სადამშველო ღონისძიებები, რაც შეიძლება მკაცრი, რომ მსგავსი მოქმედების განხორციელება არის, ესე რომ ვთქვათ, ადამიანის უფლებების შემლახველი არ შეიძლება ამდაგვარ ფორმატში თანხის ამოღების, ესე რომ ვთქვათ, საკითხი ვაწარმოოთ, ვინაიდან კანონმდებლობა განსაზღვრულია, ესე რომ ვთქვათ, კონკრეტული მექანიზმები და ასეთ შემთხვევაში კონკრეტული მექანიზმების გამოყენება უნდა მოხდეს და რა ფორმატში დაუშვათ ხუჯერ დაურეკოთ ადამიანს რომ გადამიხადეთ თუ არ გადამიხდი მოკლედ ასეთ რაღაცას ვიზახ. აი ასეთი რამ ჭირს მე მაგალითად შეიძლება ადამიანს დაურეკო კი ბატონო ვიზაზე აკვალი აღებული, თუმცა ერთ-ერთ სამსახურში ვმუშაობდი და იქ იყო ბატონი რომელსაც რატომღაც რომელიღაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში მიუთითებია რომ მე ვარ მისი მეუღლე და მიუცეთ ჩემი ტელეფონის ნომერი, რეკვიზიტები, იმიტომ რომ მე იქ მიჩანდა რომ მაქვს ხელფასი დიდი და მე არ ვიყავი თავდები ხელი, არ მომიწერია არაფერზე რასაკურველი და არც ვიცოდი ამის შესახებ, თუმცა ამ ბატონს როგორც ჩანს პრობლემები შეექმნა და მას შემდეგ მირეკავენ ესე იგი გამუდმებით, აგერ უკვე მეოთხე წელია რომ ჩემს მეუღლეს აქვს ვალი. მეკითხები რომელია ჩემი მეუღლე, პასუხობენ იმ ადამიანის სახელს და გვარს, რომელსაც სულ 2 კვირა ვიცნობდი და არანაირი არც ფინანსური და არც სხვა ვალდებულებები ამ ბატონთან არ გამაჩნია. ხომ არის შესაძლებელი რომ ეს ტელეფონი როდესაც რეკავენ ბატონები აიღოს უბრალოდ მართლა ჩემმა მეუღლემ, ჩემმა შვილებმა და რაღაცა ძალიან არასასიამოვნო ინფორმაცია მოისმინონ მათ დედაზე, რომელიც საერთოდაც არ არის ეთიკური. მას შემდეგ ძალიან ვჩხუბობ და ვეუბნები ყველას, რომ ამომიღეთ თუ შეიძლება ამ სიიდან, რასიაშიც მევწარი ვარ და იცით რა მე პირველად გირეკავთ, ყოველ ჯერზე მეუბნება ვიღაც, რომ ის მირეკავს პირველად და ეს აუცილებლად ასევე იქნება და აუცილებლად რაღაცა სიიდან, მითიურიდან თურმე ამომიღებენ. უკვე ძალიან გავბრაზდი და საჩელება ამ ადამიანებს ვუჩილო, როგორც კი ვეუბნები, რომ ვინახართ, რა რეკვიზიტები გაქვთ თქვენ, რომ გიჩივლოთ სასამართლოში, იმ წუთში მე კიდევ მახომა ყურმელს. როგორ დავიცვათ თავი ასეთ შემთხვევებში? კი ბატონო, რამდენადაც მივხვდით, ანუ თქვენი თანხმობა არ იყო. გასაკურველი არც თავდები ვარ და არც არაფერი. კი ბატონო და კარგია ის, რომ კანონმდებლობა ითვალისწინებს წერილობით ფორმას თავდების შემთხვევაში და თქვენ არანაირ ვალდებულებო რა თქმა უნდა არ წარმოგუშვებათ. ბანკები, მათ შორის სხვა, ესე რომ ვთქვათ, დაწესებულებები, რომლებიც სესხებს გაცემენ, ესე რომ ვთქვათ, ათითებინებენ ხოლმე სესხებელს პირს, რომელსაც შეიძლება დაუკავშირდნენ. იმ შემთხვევაში თუ მას ვერ იპოვიან. თუ მას ვერ იპოვიან, კი ბატონო. თუმცა აქ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ შემთხვევაში ისეთ მოცემულობებზეც, როდესაც მაგალითად სესხებელი არ უთითებს, ესე რომ ვთქვათ, არავის საკონტაქტო ინფორმაციას, თუმცა კრედიტორები ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ მათთვის ფაქტობრივად უცნობი უნდა იყოს მისი ოჯახის წევრის, მისი ახლობლის მეგობრის საკონტაქტო ინფორმაცია, კი ბატონო, ხდება ისე. მეზობლების ინფორმაციაც კი
იციან ვინ ცხოვრობს მათ ირგვლივ და საოცარი ამბავი. და ხშირია შემთხვევები, როდესაც დაკონტაქტება სესხებლის ნაცვლად ხდება ოჯახის წევრთან, მეგობრებთან, ახლობლებთან, მეზობლებთან და მასთან დაკავშირებულ რომელიმე პირთან, რაც დაუშვებელია, ვინაიდან საკრედიტო დაწესებულებას გააჩნია ვალდებულება იმისა, რომ ინფორმაცია, რომელიც მისთვის არის ცნობილი ამ სესხთან დაკავშირებით, ესე რომ ვთქვათ, არ გადაცეს მესამე პირს, ვინაიდან ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია, განეკუთვნება პერსონალურ ინფორმაციას და საკრედიტო დაწესებულებას მიუხედავად იმისა, რომ სესხი შესაძლოა გაპრობლემდეს და საფრთხე შეექმნა სამთანხის დაბრუნებას, არ გააჩნია უფლებამოსილება ამ სესხთან დაკავშირებით ინფორმაცია მიეწოდოს მესამე პირს, სადღაც დარჩეს ის, რომ მესამე პირს ან დაიმუქროს რაღაც ფორმატში, ან რაიმე სახის ვალდებულების შესრულება მოთხოვოს. რაც შეეხება მექანიზმს ამასთან დაკავშირებით, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ პერსონალური ინფორმაციის არასწორად ესე ვთქვათ გამოყენებასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით არსებობს ესე ვთქვათ ინსტიტუტი, რომელიც ესე ვთქვათ უფლებამოსილია მოახდინოს ადამიანშვილ ღონისძიების გატარება იმ პირის მიმართ, რომელიც პერსონალურ ინფორმაციას გაცემს და პერსონალური დაცვის ინსპექტორი არსებობს ამისათვის, სხვადასხვა ყავდა სტუმრად და გითხრეს, რომ ამ ბოლო დროს ძალიან იმატა მომართვიანობა სწორედ ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან. ძირითადად ეს ორგანიზაციები აღღვევენ ესე ვთქვათ ადამიანის უფლებებს ამ ნაწილში და ისინი აძლევენ მესამე პირებს ინფორმაციას, რომელიც დაცული უნდა იყოს ესე ვთქვათ მასთან. რა ფორმით გებულობენ, ეს კიდევ სხვა საკითხია, ალბათ აბსოლუტურად დედუქციური, ინდუქციური მეთოდებით ვერ გეტყვით მართლა, როგორ შეიძლება რომ მეზობლის ტელეფონი გაიგო ადამიანმა და იმას ურეკო. ეს კიდევ სხვა არის თუ არა სახლში მის მეზობელი და ჩანს თუ არა მისი შუშიდან. გლობალური საკითხია ნამდვილად და ეს ამასთან დაკავშირებით კარგი იქნებოდა თუ კი შესაბამისი უწყების წარმომადგენლები დაინტერესებოდნენ თუ როგორ შეიძლება მიიღოს კონკრეტულმა პირმა ვინმეს პერსონალური ინფორმაცია, ტელეფონის ნომერი, მისამართი და ასე შემდეგ, თუმცა რეაგირება ამასთან დაკავშირებით სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ყოფილა და ისევ ჩვეულ რეჟიმში, ესე ვთქვათ, განაგრძობენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ძირითად შემთხვევებში და ონლაინ სესხების წარმომადგენლები ზარების განხორციელებას მესამე პირებთან, იმ პირებთან, რომელთა მიმართებაშიც ინფორმაცია ნამდვილად უნდა გააჩნდეს, არ უნდა გააჩნდეს, არც საკონტაქტო, არც მისამართი და ასე შემდეგ. საჯარიმო სანქციები სხვათა შორის არის განსაზღვრული, ესე ვთქვათ, და მერყეობს 100-დან 1000 ლარამდე, გამეორების შემთხვევაში შესაძლოა განმეორდე ორმაგი ან სამაგი ოდენობით დაიკისროს ჯარიმა. ესეც რამდენად პრაქტიკულად სწორად ხორციელდება კიდე სხვა საკითხია, ალბათ უფრო მოქნილი უნდა იყოს ამ შემთხვევაში პერსონალური ინფორმაციის დაცვის ინსპექტორი ამ ნაწილში და ალბათ არც ერთი შემთხვევა არ უნდა იქნეს დატოვებული რეაგირების გარეშე და ვფიქრობ, რომ საჯარიმო სანქციები უნდა იყოს გაცილებით მკაცრი, ვიდრე კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ვინაიდან 100 ლარიანი ჯარიმა, ალბათ 500 ლარიანი ჯარიმა არ არის შემაკავებელი ამ ორგანიზაციებისთვის განახორციელონ მსგავსი ქმედება და საჯარიმო სანქცია უნდა იყოს იმდაგვარი, რომელიც რეალურად იქნება შემაკავებელი ამ პირების და რეალურად ერთხელ მაინც ამაგალითოდ თუ დაისჯილან ბატონ დავით, ვინმე თუ დაისჯება, მომზადდება ამაზე პრესაში, ტელევიზიით რაღაცა სიუჟეტები და ადამიანები გაიგებენ, რომ ასე მარტივად თავში წამოსაკვრელი საქართველოს მოქალაქე არ არის და ნებისმიერის ადამიანი, რომელსაც 40%-იანი ვალები აქვთ, შეიძლება რომ თავი დაიცვან და ასე არა ადამიანურად ისინი არ მოეპყრონ ადამიანებს. ძალიან საინტერესო პიარ აქცია გამოვიდოდა. დებაც უნდა იყოს ალბათ, საზოგადოება ძალიან უნდა გააქტიურდეს და სახელმწიფოების დებაც უნდა იყოს. კი ბატონო, ორივე ნაწილი აუცილებელია შედეგის მისაღწევას, ანუ პირველი არის ის, რომ ან კონკრეტულმა პირმა თუ არ გამოიყენა ეს მექანიზმები და არ მიმართა შესაბამის ორგანოებს, ამ შემთხვევაში პერსონალური ინფორმაციის დაცვის ინსპექტორს ან არ წარადგინა შესაბამის არჩელი, ბუნებრივია, ანუ ესეთი ქმედებები დარჩება რეაგირების გარეშე და უფრო მაღალი ალბათობით შეეცდებიან ესეთი სუბიექტები, ესე ვთქვათ, განაგრძონ თავიანთი, ესე ვთქვათ, კანონსაწინააღმდეგო ქმედებები. სხვათა შორის გავიხსენებ შარშან იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც არ დავასახელებ რომელი ორგანიზაცია იყო, საკრედიტო დაწესებულება და მათი წარმომადგენელი დაუკავშირდა სესხებელს, როგორც აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენელი, ანუ მიუვიდა შეტყობინება აღსრულების ეროვნული ბიუროს სახელით, ანუ ტექნიკურად პირობითად არსებობს მაგის შესაძლებლობა ის, რომ კონკრეტულ პირს რაღაცა კონკრეტული სახელწოდებით მიუვიდა შეტყობინება. ხშირი იყო ეს შემთხვევები, ჩვენ ბიუროსაც არაერთხელ მომართეს
დაინტერესებულმა პირებმა გითხრეს, ვიცით რა, ანუ მომივიდა ესეთ შეტყობინება აღსრულების ეროვნული ბიურო და რომ თუ კი არ დავფარავ თანხას, ანუ ისინი მოახდენენ ჩემს მიმართ იძულებით ღონისძიების განხორციელებას, რაშიც ნუ თავითვე ვინც რა თქმა უნდა გარკვეული ამ საკითხებში იცის კარგად, რომ ანუ აღსრულების ეროვნული ბიურო არ ახდენს იძულებით აღსრულების მექანიზმების განხორციელებას, ესე რომ ვთქვათ, სატელეფონო შეტყობინებით და ეს აუცილებლად უნდა იყოს წერილობით ფორმით და როდესაც უშუალოდ ადამიანი ესეთ სიტუაციაში ვარდება მიმართავ შემდგომში მე იურის და არ ყვევს რომ თურმე ეს არ არის მოკლედ აღსრულების ეროვნული ბიურო და ეს თურმე ყოფილა ჩვეულებრივი ესე რომ ვთქვათ საკრედიტო დაწესებულება რომელმაც პირობითად შექმნა რაღაცა ჯგუფი და დაარქვა ესე რომ ამოღები რაღაცა როგორ ფსიქოლოგიური კი ბატონო აღსრულების ეროვნული ბიურო ამოღების სამსახური პრობლემური აქტივების მართვის განყოფილება და ასე შემდეგ მოკლედ ესე რომ სახელებს და ფანტაზიას რა დალევს ერთ-ერთმა პირმა მოკლედ თავისი უფლებები გამოიყენა, ასე ვთქვათ, მიმართა სასამართლოს იმისათვის, რომ ესე რომ ვთქვათ, არასწორად მოხდა მასთან კომუნიკაცია აღსრულების ეროვნული ბიუროს სახელით და ასეთ შემთხვევაში სასამართლოს გადაწყვეტილება იყო 500 ლარიანი, ესე რომ ვთქვათ, თანხის დაკისრება ამ კონკრეტული საკრედიტო დაწესებულებისთვის და ვფიქრობთ, რომ ესეც რა თქმა უნდა არაადეკვატური ოდენობა, კარგია ის, რომ სასამართლომ შეფასების გარეშე არ დატოვა, რეაგირების გარეშე არ დატოვა, გარკვეული თანხის დაკისრება მოახდინა ამ ორგანიზაციაზე, თუმცა ეს 500 ლარიანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, შემაკავებელი ვერ იქნება ვერც ამ ორგანიზაციისთვის, ვერც სხვა დანარჩენი ორგანიზაციებისთვის, რომლის გავსი ქმედებები არ განახორციელოს, სხვათა შორის ამ ორგანიზაციამ ამ გადაწყვეტილების საფუძველზე ბოდიშიც კი მოუხადა აღსრულების ეროვნულ ბიუროს იმის გამო, რომ ის იყენებდა აღსრულების ეროვნულ ბიუროს, ესე რომ ვთქვათ, თავისი ინტერესების დასატარებლად საჯაროდ მოახდინა ბოდიშის მოხდა აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ ამ ორგანიზაციამ. ძალიან მაინტერესებს ბატონ დავით, როდესაც ახსენებდნენ ხოლმე, გასულ წლებში ეს უკვე იყო იმდან გავრცელებული თემა, რომ ძალიან ცუდ სიტყვასაც ეძახდნენ ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ რაღაც გარკვეული კაპიტალი და ასესხებდნენ კერძო ადამიანი, ასესხებს მეორე კერძო ადამიანზე ფულს და მათ უწოდებდნენ მევახშეებს. შეიძლება უხდებოდა კიდევაც იმ დროს მევახშის ტიტული ადამიანს, რომელიც უზარმაზარ 20-40%-იან კრედიტებს გასცემდა, კი არ გასცემდა და 40% ანაზღაურების ხარჯზე გასცემდა საკუთარ ფულს, შემდეგ სახელმწიფომ განახორციელა რაღაცა რეგულაციები, რომელიც დაუწესა მათ, რომ 3%-ზე მეტად არ შეიძლება, რომ თქო გაასესხოს ამ ადამიანმა ფული, მაგრამ რატო არ დაუწესა ამ სახელმწიფომ იგივე ბანკებს ასეთი რამ, როდესაც თქვა სტუდენტებზე სესხი არის 40%. სხვა რამ კი ბატონო, არც ბანკებთან მიმართებაში არ არის ესე რომ ვთქვათ ჰუმანური სახელმწიფო, ამიტომ რა თქმა უნდა ბანკებთან მიმართებაშიც მოქმედებს იგივე რეგულაციები და არც ბანკები არ არიან ბუნებრივია უფლება. მაშინ როგორ ხდება რომ კრედიტი არსებობს 40%-იან? კი ბატონო, ერთია რომ არსებობს ამის რეგულაცია და კანონმდებლობა განსაზღვრავს რომ დაუშვებელია სესხის გაცემა კანონმდებლობით განსაზღვრულ ოდენობაზე მეტი ფორმით, თუმცა პრაქტიკულად ეს რა თქმა უნდა რეგულაცია არ მორიცხავს ასეთი ტიპის სესხის გაცემის შესაძლებლობას, ხო? თუმცა ამას რა თქმა უნდა გააჩნია თავის დაცვის მექანიზმები, ვინაიდან თუ ჩვენ ამასთან დაკავშირებით შესაბამის პრეტენზიას გამოცხადებთ სასამართლოში, რა თქმა უნდა, ესეთი სახის მაღალი პროცენტი, მათ შორის ჯარიმები, რა თქმა უნდა, დაექვემდებარება გაუქმებას. და ის რომ ზოგადად ხელშეკრულებაში ამითითებული კონკრეტული საპროცენტო განაკვეთი, კონკრეტული ოდენობა ჯარიმების თაობაზე, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს იმას, რომ ეს აუცილებლად არის გადახდადი, ეს არ ექვემდებარება რევიზიას და ეს არ შეიძლება იქნეს, ესე რომ ვთქვათ, გაუქმებული. ამიტომ ბევრი რამე მათ შორის არის ჩვენზე დამოკიდებული, ჩვენი ქმედებებზე დამოკიდებული და რა თქმა უნდა ვიყოთ, ესე რომ ვთქვათ, ჩართული აქტიურად ამ პროცესებში და თუ რაიმე ნიუანსი, დეტალი მათ შორის საპროცენტო განაკვეთი, მათ შორის საჯარიმო სანქციები ჩვენთვის მიუღებელია, რა თქმა უნდა, შესაბამისი პრეტენზიები უნდა განვაცხადოთ იქ, სადაც მიმდინარეობს შესაბამისი წარმოება, ის იქნება არბიტრაჟი, სასამართლო თუ ხო, რაც შეეხებათ იმ ადამიანებს, რომლებიც ასესხებენ ფულს გარკვეული პროცენტის საზღაურად, 3%. რეალურია თუ შეიცვალა რამე რეგულაცია? არის ამდაგურად უფლებამოსილება. კი ბატონო, და ეს ადამიანები, რომელსაც ამღელა ბანკებს ვერ ამოაქვთ ხოლმე ფულები, ვთქვათ, გასესხებული ფული, ხო?
ამ ერთმა ადამიანმა რანაირად შეიძლება რომ ამოიღოს ეს ფული იმ შემთხვევაში თუ თქვა ხო არ დაზარალდება თქო ადამიანი რომელიც ფულს ასესხებს თავისთავად ისიც არ არის ცუდი ადამიანი ფიქრობს რომ აქვს გარკვეული კაპიტალი და უნდა რომ სარგებელი ნახოს აქედან დიახ აქ განსხვავებული მოცემულობა გვაქვს ინფორმით რომ ძირითადად ფიზიკური პირები სესხებს გაცემენ მხოლოდ ქონების უზრუნველყოფით და ძალიან იშვიათია შემთხვევა როდესაც ფიზიკური პირი სესხს გაცემს ყოველგვარი ესე რომ ვთქვათ უზრუნველყოფის გარეშე როდესაც ხდება უზრუნველყოფით ესე რომ ვთქვათ სესხის გაცემა აქ რა თქმა უნდა რისკები უნდა შეფასდეს იმ ფორმატში რომ რა ღირებულების არის ეს ქონება რამდენია სესხის მოცულობა და გაპრობლემების შემთხვევაში ეს ქონება უზრუნველყოფს თუ არა ესე რომ ვთქვათ ამ სესხის გადახდას ანუ ეს არის უშუალოდ კრედიტორის რისკი და მან უნდა შეაფასოს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შეძლებს თუ არა გაპრობლემების შემთხვევაში თანხის ამოღებას და მან უნდა განსაზღვროს მათ შორის ეს ალბათობა რამდენად ეს ქონება ამ ქონებით უზრუნველყოფილი იქნება გაპრობლემების შემთხვევაში თანხის ამოღება ვინაიდან როდესაც ხდება ესე რომ ვთქვათ გადაუხდელობა სესხის და შემდგომში აღსრულების ეროვნული ბიურო იწყებს იძულებით აღსრულებას გასდება ჩასაჭიდი რამ რის შემდეგაც შეიძლება კი ბატონო და ქონება გადის ესე რომ ვთქვათ რამდენადაც შეფასდება იმის 75%-ში თუ არ გაიყიდა შემდგომ 50%-ში მეორე აუქციონზე თუ არ მოხდა რეალიზაცია მესამე აუქციონზე უკვე გადის ნულარში ასე რომ ვთქვათ ამიტომ ეს ყველა რისკი უნდა გაწიოს კრედიტორმა და მან წინასწარ კარგად უნდა გაცნობიეროს კი ბატონო ის სესხი რომელსაც გაცემს რამდენად სწორად გაცემს და რამდენად ეს ქონება უზრუნველყოფს თანხის გადახდას დიდი მადლობა ბატონ დავით ჩვენ გადაცემა დასასრულს მივუახლოვ და მე კვლავ ვერ კითხავთ ძალიან ბევრი კითხვა ესეთი მაგალითად როგორიც არის უზრუნველყოფილი და არაუზრუნველყოფილი ვთქვათ ვალები და მათი პროცენტული შემადგენლობა ძალიან საინტერესო თემაა ეს მაგრამ იმედია რომ არაერთხელ და ორჯერ თქვენ კვლავ იქნებით ჩვენი სტუმარი მე დღეს ასე გემშვიდობებით საადვოკატო ბიურო OK&CG-ის დირექტორი ადვოკატი დავით მუმლაძე გახლდათ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი დიდი მადლობა მას ასეთ კვალიფიციური საუბრისთვის მე ასე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე კარგად გრძანდებოდა ნახვამდის დაიცავით თქვენი უფლებები ტალღაზე 102 და 4 ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე